როგორც coin flip ის და არა მოუღია კაკ რა ჩემი პალასა. Cash anti არა მოუღია და არა მოუღია crazy times, მაო. ამიტომ დაველოდებით ყველანი ერთად ბონუს. აი, ორი დადება ხა ამაზე და დავდოთ რა და ეხა შეუძლია უთო? ნელა, შეუძლია, ნელა. ნელა. ნელა, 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 ნელა. გარი! აი, ამობეცე, დავაი. ეხა, ეხა. ეხა, ეხა. დავაი. ჰავარია, იჩო წორი რა. დავაი 50 იმაი. არა, იქ სასი. ხო, ბიჭო, აი, დაგძებს 1 საათია. ამ ტრიფოლა მიქსას, ვაუ. იქსას. ლურჯი გვაქვს შეულ. ვაუ. იქსასი. სოცა ხუთი და აქვს ყველა ამ აი ესე ვიცი რა აჰა და ესე ჯობია იქნება დიდი ამოვა აბა აი სხვანაირად აი 5000 და 10000 რომ მომიგულა ხო ეგა 20-ია მია და მე და 2-ა $20 მეგობრებო. $20 $11,000 ლარი. $20 $11,000. და აი ამაზე მაგაზი. აი ამიტომ უნდა იყოს ჩემთან. აი ამიტომ აი $11,700 გატანა მეგობრებო. ბიძამ დადო მაინც დადო აი